Այսին դագինա, ումի շենբեք, ամբերի մեկ վերոնց արիս, մանչորիս է կետիտ վեր իթանա շամրը դետաքաց։ Սիկո զրա կավշերի է, հումաստան դետաքաց, սամանի է դետաքաց։ Սա ուբրիդան կյան սողմի։ Իկո ժանի մեկսը, անու շուատ հապանակի, որոցա իմցոր կանաշի, բոյլա չտու սապարեց դարս, արիսախչի, ալդորս ես դեղացի գամոդիս կալաքի իրան, մոդիս արոստանով ծալի գավորդանդա, ծալիս չի էտեղ, ուն ահանսոր Ամ դուշ ու պալի չաստանարի մատպան, ուտապետ գարձանը ծանուշի։ Ու պալմա միտեր էդակացի մովի դոտա կանչութա։ Արի սուլի, մունձադեպուլի, իս միս արեպատ կպանազել, ամ կալակշի, տա կամ ու իխան է, ստավիստան Հաշիշան ծալի դաղա, սարձխուլեմի քոնդատ է, կարսուխոգ անասկանի հեշի, կանլիս կանաշի պրողոտիշի, կանլիս կանաշի հորձլ ձեր, եվ սարձխուլի իխով, կվի սարձխուլեմի իխով, դիժանով բայջ կանցանի սարպես Այս ամովի դա, որ մի ետանա ծանք, ու կարդարեցերով ծալի ծալովարդա միսաղեպատ գիտերը, աշվիլ էր շիրձ է ոտատանքանքրում, որ աղտարջերը, սատրսուսան ծատիպատ ասալիվ, հանսած մեն դեղա, մի տորովրողությասով Սաղամոնդե ես ամսորություն դանքեն դիրիկուտա, այլ ու պալմա ես ամոյի պանան հարիստան։ Դո ծոտաստան նետատ մասկոտան կաղթարի սանկարի մոլուդինի, մեսիս մոշլիսը։ Դա այի վինիքնեպա, ուրիքնեպա, ոդիսմովա, սանդմովա, Հաղոցալ է, հուտիք մարի մանդադա ես միևշե է միսի մարի ադատիսը։ Սարսիա սիմբոլով է պիտնես շերխոյդա։ Միևշե ժամի։ Ժամի ուտիսած ու պանջո ասացվես, դեկ է մուսիկ ու ծերիկա։ Դա անվու շերիցիրա չյանդվիս Ադա չո եմ տվիս, խոյլաս ատվիս, այմ դետեղացիս ատվիս չէ իձերը։ Մի դրես մողթե բոտա, պանութան մողթան, եվ շետ ժամս շուադրիս ամպանակի վաշի, սիտրեշի դարես խողթես ուդավնով Սարկուլ գացիվ է պիս, դա սաստուրիս կամրավոլ է պիս կպանասը, ուտա դիս մատլիսադան ու դավլատիք ծեղա, ծվորեպան, խալխիս է սնդուկը բեր պիս, դա իմ մոտիս ես դեպացի դա, ու պալմա խողովիցիս խոյլապեր, դա �
სასჯულით დაუშვებელია ოიმას და დედაკაცი ამას ამაზე შეწყვეტა ის გამო გურშენო სამოსლით ხდება იუდეველიო მე სამაჯო დედაკაცი ანუ ამ სიცხეში უცუდათა ხარო ყველაფერი დაარმოდა და საზღვარი გადალახეში ქვენ ხო ჩვენ არ გვიზოპარაგებით უ გასაგები იყო მიზეზი დაპარაგებოდოთ ეს სამეტეოლმა თამიზოთ ებრაელ დავიდან გადმოწყობიდან დაიწყეს უშენება ქალაქის და ტანდრის წინ დასაწყეს სპარსეთის მეფესთან ბერსენიო ის მე ამბოხე ხალხია და ეს ზადები ამბოხისათვის და შეაჩერეს შენებობა და იმიტომ და რატო იყო მათ შეესთავაზეს ეს ჩვენს მიიღეთო მონაწილეობასო მაგრამ არა ეს და ჩვენ დავაშენეთ თქვენ არაფერს ვერ შეგახოთ და როგორც ჩვენზე მაგრამ დაარგასკალის დავი ეცხენა და გამოყვა თაობებს გამოყვა ეს იყო როგორ მეხუთე საუკუნე მეექვსე საუკუნე მეხუთე მიჩნა ხდება და არის პირველი საუკუნე ქრისტეს შობიდან გავიდა ხუთი საუკუნე გავიდა ებრაელები ჩვენ არ ვილაპარაკებიან და გარდა მაგისა სჯულით იმიტომ რომ სამართელს ხუთი გნეული მოშეში ჰქონდა ხუთი ქმარი ჰყავდა და მეექვსე არ არის და მათ მოშეს ხუთი გნეული მიიღეს და დაუმატეს თავისი წარმართული წარმოდგენები დანარჩენი წიგნები ფსალმონი სოლომონის წიგნები ასეთ წიგნები ეს არ მიიღეს და ამის ნაცვლად ქონდა თავის წარმართული წარმოდგენები გარინიზმის თავზე რაც აღწერილია ტირაბის ხერხს ვისტირებ დასწერილია აი ეს მეექვსე ხუთი შემდეგ არ იყო ჯულიერი მას ეკვედება რაღაცა ქონდა ჯულიერი და ჯული იცოდა მამა იცოდა რომ მამაკაცი თუ შევა უცხო სოფელში და რამის კითხვა უნდა იმ სოფლის კაცებს უნდა კითხოს რა თხოვოს დედაკაც არა და აქ ხორმაგად არის შენ სამაზიო დედაკაც მეღაპარაკებს ანუ ქალია გამოვლენებს რა დღეში ეს კაცი რო ცუდა ხარეს ანუ ასე რომ შოში ჩაქდო გამოიყვა ნამთხოსთა და ათქმევინა სიმართლე მისი სიმართლე გულისხმიერება დედაკაცსა კი თქვენ არ ვილაპარაკებით კი შენ და არ გვიჯული მაგრამ მე ვიცი ჯული და მე გონს მოგიყვანო შენ რომ შენ აღარცა მე არ შეგემთხვეს შენებისგან საყვედური არ შეჭირი რომ შენ აი ეს და მას ებრაელებს მიმართ, იუდეელებს მიმართ, არ აქვს ბოღმა, ცხენა, ან დამცირებულ ტანზებს თავს. აი საოცარი თვისება დედაკაცზე გამოჩნდა და უფალი ერთ ამზადმოს მეორეს უმატებს. როიცოდე ვინგე ლაპარაკე ბარ, შენ თხოვდი მე წყალს და მე მოგცემდი წყალს, ცოცხალს. ცოცხალ წყალი არის ჭის სიღრმის, საიდან სიმოდის ნაკადი წყლისა. ანუ ღრმა რიჭა. სიღრმე კიდე სულ ბოლოში ძირავული ჩაფედო ის ცოცხალი წყალი ამოიღო შენ აი შემოსული ახალ წელს დამძარი არა ახალ შემოსულად ქალის გაუგნებულია ხელს მოგნები ამო სახები ჭურჭილი არა გაქო რო ქონდა ხო შენ თუ დალებდი წყალს და მეო იმ ცოცხალ წყალს მომცემო აი არ დასცინის და არსვის ის მასრათ იქდებს მას იგი საოცარი თვისება ამ დედაკაცში რომ ალბათ რაღაცა საშუალება და მე არ ვიცი იმას კი არ აბრალებ რომ შენ საერთოდ ვერ ახარ გაზრდილი ანუ როგორ ეკითხება როგორ შენ არ გამოშარდები თუჭელი და როგორ მოცემე უარს არ ეუბნება არ დასწრებს არ
ჩვენ თვალთან უყურებს. როგორ შენ ხარ ეს? თუნდაც უკვე აი ის სიღმიდა, სიღმიდა რა სამყაროს? ესო ჩვენმა მამამ იაკობო, ჩვენი მამა იმათ იაკობიოცა, იაკობი რელის მამარი და სამადელი ბინარია. მაგრამ მამათ მიიღეს, სადან ხუთი გნეული არის და ხუთი ნოში იაკობი არის. მამამ თავარი, იმათვისაც მამამ თავარია. თუმცა ტომით არ არის მათი. მამას უწოდებს მათ, ესე იგი, როგორ დამოკიდებულებად დედაკაცს. Ну, этнику нишо, схваба сарак мишлоба. Тоже ро жуши цевия, ის მართალი კაცი იყო ის და ჩვენ ისე წავს. ის მართალი ჩვენი ადამიანი, ჩვენი мама ასული. Аре этни, аро сулия. Имано ამოთხარო ესე. თვითონ შავდო, თავის ხებს ასულა და ჩვენ საფენას შავდო. Да შეიძლება Yakup'ze meti karo. Bu şekilde ahali çağa, bu ahali çağrı gamı açıyor. Sayıdan mı zirin çoğuzat varsa? Ama bir dakika çamşar tabiri çoğudan sonra zeriliyiz. Dobas, zeriliyiz mimar, kimsi tuhebiz. Rebulos, mamam tavası evvel teyirse, tavis mamat rebulos. Ama etnik ulusan tuhebiz kadar okuyor. Tavis ulusan სათავეში დგას შუბეის ხომის და მისის მისაღები, მისი მამა არის. ერთო ამ ქალში სულიერება არის. მიუხედავად იმისა, რა თქმა უნდა. აი ინტროდუსენსა არის შუბეის და მაგრამ ის მეტია მასში. და აი უხსნის. ეხლა კიდე ახალ რაღაც ისე უ ამ შეთოთ ამ ქვეყნის საზომის აი ამ სიცილიდან გამოიყვანა უფალმოდინებაც. ნუება წყალი რომელიც შენ მომცემე კი მე ხო გთხოვე და შენ მომცემე. ერთხელ გარეთ კიდე მომდებოდას. წყალი რომელიც მე მოგცემ შენ ერთხელ დაგერ აღარ მოგწურდება არასოდესო. არამედ ეს წყალი გაშლილო შენში წყარო მოდი მიედინება საუბრო ცხოვრებაში. უგულება სხვა წყალზე უგულება არა ფიზიკურ წყალზე უგულება და ეხლა უკვე ხო კი მინდა ესეთი წყალი მინდა საკუთხოვს მიედინება რომ აღარ მოვიდე ამ წელს დასალევად აქ ამ მიწიერი ნივთიერი წყალი კი არა სულიერ წყალი ამით კი არა იმით ცოცხლობენ და მომეცნეს ხალხი. მაგრამ ეს წყალი შენ რომ მიიღო რაღაცა და აღვაყოფილებდი ხო? ნუ შენ ნიღები იყო წყლისა. დოფალი უბნება და დიდა შენ ქმარს დაუძახიო. ეხლა უბნება მამაკაცი დაელაპარაკო. Вот их уж всю заурода. А, кали уже мекмари адам хавс. Ну, имас ак адгойтос. А мы титобаши из зедмитис. Да мы уребелиц. Да, и свара уж ашесат. Арам тоже творит, да, не. Хочу, надо и свара тоже. Да? Мистис хом эс убрало адамянია, მაგრამ რაღაც მაგალში რაღაც ჩახშო თავში. ეხლა თუ ესე მაშინ სულიერ ფორმაში მართალი უნდა იყო. სიმართლეც ამ და რა ბავშვარი. ფუნდი მართალი შეიძლება. კეთილს თქვი. ხუთი ყამდა. ვინც ეხლა ყავს ის არის აი ხო უკვე უფალმა თანდათან გამოიყვანა მისი სოფიერება მსოფლის და მიწიერი რუმიზესა განზომილებიდან სულიერისკენ და
ეხლა უკვე ისაუბრო ხედავრო წინასწარმეტყველი ხარ. ანუ უკვე დამოკლე შეიცვალა. შენ ოთ იუდეველი უბრალო მამაკაცები არ ხარ, შენ წინასწარმეტყველი ხარ. ამაღლა ხარისხი და ეხლა გამოსასაწყობ დედაცი თუ თვითონ უნდა გაიგო სიმართლე, მაშინ მითხარი. წინასწარმეტყველი მეუკერძოებელია. Her an öldürüyor diye. Tut yasalık var ya, iman simatla mutlulaz. Ögür sarımda yiyoruz. Kalkışot, Samuel Bavşi Noyuk'u İlistan, da Hameyiz Moise Ekma'yı, Samuel, Samuel, da muhta bir yer, ben İlistan, İsmen Mudvar oldu. Adam bir yer. Ne olacak da ne oldu, İsmen bir dünya? Tabi, ben yerde oldu. Ne sanıyordu, da bir yer. Tadaki de akva. Da, bana kovutka bere. Da dili dili kovutka, rak itka şeyin palma. Da kaç yerler samoyi, iseti rahat sağutka, palma ro, rokor utka yıkılamaz. Şem ağız deyosun, mod var, sinayon var, rokor utka, saçın yeni rakatsa. Dili utka ara, şem da tkva, tuara da işçe bize şey. Upanla gagal dole saydumdu, yok şeyin izin. Ez galatia utisa. Ez unda tkva. Ai ez damokitebuleba. Khalia aris. Dedekatsi akhan agiers vastiasa metkola ima simatre unda tkva. Rogori tsa unda ipos simatre. E ukitkheba. Cheno apo taze mosulo taktia toda. Tkvenda kito Yerushalemshi unda ipos. Mira ma. Ali ne uygulama simakiyiz. Tıkver, sironto, alçit, biz, mitse başka. Tıkver ne uygulama, yetit. Toleba İsrail izgan alis. Yemi gözüküne İsrail izgan alis. Hıntın fatale tobaşı alis. İmandan alis. Маграм гетмеше ру албом державну час старом холод ну сейчас ойлга он пейте да будете иногда ведь сульту чешмарте бит шестерос оно шен не любил факту этим будешь холодным. Pirati დამოკიდებულებები თვალზე და დაპირისპირება ვარ ველაპარაკებით და მე გეუბნები რომ ეხლა ეს გაცხოვრები უქმდება მართალთა შორის გაცეთნიკური საზღვარი, არც ისტორიული საზღვარი, არც სხვა რაიმე ტრადიცია ადამიანური ვიცო. Sulito ceşmarilebit uplasen sakoleba. Da, yasa metoda arçakolesi buraya bir zaten. İsa'ya sakoleba. Yereme sakoleba. İhane sakoleba. Asıl olmalı. İdegasi bitirme şehir azıbette. Sıvkali ugne baro. O derjahmida esirci var. Lan yükte o. Ama kızım rahmet edilir. Ne uygulama maaş da. Ta ne uygulama o movi de jami. Mova da hasrı yansı jami. Bu kadar movi de jami. E jami movi de esmiş as. Mesih'e movi de. Ve vici onda movi de esmiş. Yakla rasmet. Daha movi de jami yakla rasmet. Sadar esmiş. Როგორ შეიძლება ადამიანის სულიერი აიყვანო მიწიერიდან სულიერისკენ დაღმატებული ეს ის არის. აი ხდება აღდგენა, აღდგომა ამ ბედაკაცის ამბებს. უფასო ქრისტეში. ძველი კაცი და ახალი ქრისტე, მაგრამ
სნოუ ეკლესია. მაგრამ ზაბრუნდება ქალაქში. არა მოს მე ვიპოვე ეკლესია. უბრალოდ ანდრია რომივა თავის მასთან სიმონ პედრესთან უნდა პოეტ მესია. ფილიპე რომივა ნათელთან პოეტ მესია. ეს ხალი არ ამბობს. კიდევ თვისება то мас хвисно тавши хоть их важно я хочу сказать что шене гора месезим на так ага и красиво ну чем шесахе ყველაფერი მითხრა нахет ის ხუა არის თქვენ нахет нахет тоца андрея да ионе гапен არის მოდის უთხები მაცხოვას ხათული მითხრა Nasıl izliyip tam? Sadayı kopuyor. Mutlu izliyip. Bu tabi evine taiz Marsimos poet Mesih'e. Nasıl kadar? Adı da zavrıda. Python da ihtiyoruz. O da Filip en atalçı yok ne bada mis argumente bir kabatıda bu ne ya? O da Filip en atalçı yok ne bada mis argumente bir ჯაბი აქტია ადამიანისა. შენ უნდა იყიდო. მაშინ ნამდვილად შეიძლება იყო ცოცხალი. ღვთის ნათქვამი შეიძლება დაიჯერო, მაგრამ შენ პირადი გამოცდილება უფალმოცი და უფალმოცი შენთან მოშლის არ აქვს. ამიტომ შენი რწმენა ტრადიციაზე თუ გადმოცემაზე დამოკიდებული და არა პირად გამოცდილებაზე ღვთის შემეცნების. იმ სიხარულის უფათა შეხვედრა შეიძლება არ არის სიხარული და მაშინ შეიძლება ერთმანეთს არავი ყარი და ერთმანეთს გადაიცნო თქვენ ნახეთო მე ხო თქვენს არ ვარ ავტორიტეტი თქვენ ნახეთო იხილეთო და მოდიან და მე უნდა ეხლა ვარ შენი სიტყვით ვარ ჩვენ თვითონ ვიხილეთო აი ეს არის ამ ერთი ადამიანის ადგენით მის გარშემო გავაკეთე მაგრამ რა ვიცი თუ თვითონ ეს ადამიანი მის ადგილას დება რომ რა ფულა მიძიზე ჯონკა და უზრუნი თანდაბლობა მე ხო ვიცი თუ როცა ვიღა რა ჩემ შეიძლება მითხრა ყველაფერი და ნიცავრა ცალა რო თქვენ ნახეთ თუ აკაც იყო მოდინესისა ებრაელებში იყო მოდინესისა შემდგომ რა უკვეს მისიას გადაგვიცით. Ну. А. ეს საზღვრები ამ ქვეყნიური აუცილებელი არის. მაგრამ ისეთი შემიძლიაში შენ და თავისუფალი საზღვრებისგან თუ გინდა შეიძლება შეხედე. იმიტომ რომ ის აღმატებულია ამ ქვეყნიურზე. Arama şoklis var biz. Ama şoklis sazom edin. Şen keşmeyde başı verik dedi biraz. Kolte tutma kolte inade bu başı. Keşmeyde başta. Ayam it olmaz. Gülsün de hangi da. Ama de ne kadar siz kısımın var. İm sağ ol bir soru zaten muhta. Bu çöğünüz. Çöğünüz hangi bir. Çöğünü yaptık olmaz. ასეთი პირობი შეხვედრებთან სხვადასხვა ვითარებაში სხვადასხვა მიზეზთა გამო გარემოდან გამო მაგრამ ეს ნათელის გამოწვევა შენში და სიხარულის შემოსვლა უფალთან ერთმანეთების სიცოცხლის ცხოვრების სიყვარულის წყაროსთან შეკეთის ყოველთან შენ თუ არიგებს ეგეში ეს არა რა დაკულება ა თანდაბლობა ან გასაცოდებ და არ და ან სიმართლე უნდა ხშნი ან კიდე ეგაც ამ დედაკაცმა სიმართლეს ყვა სინანონიც ჰქონდა სიმართლე თანდაბლობაც ჰქონდა და გონიერება და გულშემატკივრობაც აი ეს თვისებები ჰქონდა უფალმოდ და თუ ჩემთან არ მომდის ესე იგი მე ეს თვისებები დაზიანებულია. ماشي, შეიძლება რა თქმა უნდა, გასაცდელი რა თქმა უნდა.
მას მე ვიყავ მას თვი შემიძლია რომ დავწმო ჩემი ფუნდები და ის მართალი იმას დაუჯერო აი ეს გზა აფენის ეს არის ნუ ზოგადად ეს გზა დაიარო ეს პოტენციალში მაგრამ უფასო საუბარში ანუ ჩვენ ჩვენთან ღვთისწინაშე დავინახოთ ანუ საუბარში პოტენ შევიდეთ ჩვენი ლოცვით ვინ ვარ მე როგორი ვარ გამჭირს გამაგრია რატო ვერ ხედავ რატო ვერ ვარ შენთან დახოს შეკიხარ მე ვერ ვარ და აი ბოლო შეიძლება მოწაფებ მოვიდნენ და ხედავენ რომ და რაღაც მოვიტანეთ საჭმელი ეს ხორცი მიწიერ საწმელი და უკვე უშო მაქს ხო საჭმელი ჩემი ხაიქე ალბათ ვიღაცა მოვიდა მის საჭმელი და ცისა ყორაიო და ვიღაცა მოვიდა ვინ მოვიდა და რაღაცენს არ არის საფუძვლება მომამის მომამის რა მე პროფესორ ცხონის ადამიანის დაცემული სამხედრო ამიტომ არის ეს ათონის შესაძლებლობაში უფალი არის ის მომენტი და უფალი პოზიციას კი არ მოვიდა უფალი ბოლტის მომენტი ბოლტის ჯვარცმის დღეს და ათონის დღეს უფალი ჩვენთან არის ჩვენ მიგოთ უფალთან ქრისტიანი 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 ქრისტიანი